მთელი დღის განმავლობაში ბევრი რამ ხდება, რაც არ უნდა გამოგრჩეს. ამაზე ჩვენ ზრუნავთ. მომართე რადიო მიმღები 107-ზე, მიიღე საჭირო ინფორმაცია და უსმინე კარგ მუსიკას. სასიამოვნო და სასარგებლო ერთად. მთელი დღის განმავლობაში. გადაცემაში მთელი დღე. 14 საათი 13 წუთია. მოგესალმებით, სურფასო რადიო მსმენელებო. გრძელდება გადაცემა მთელი დღე მაიასთან ერთად. იმერეთის მხატვართა ნამუშევრების გამოფენა გალერეა ვარლაში გაიხსნა. დამთვალიერებელს შესაძლებლობა აქვს რეგიონში შემოქმედი ადამიანების ნამუშევრები იხილოს და ზუსტად ამ თემაზე უფრო კონკრეტულად მოგვითხრობენ ჩვენი სტუმრები. ჩვენი სტუმრები არიან მხატვართა რეგიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე ბატონი ვალერი მეძმარიაშვილი, მხატვარი გიორგი ყვავაძე და ფერმწერი მხატვარი წყალტუბოს სამხატვრო სასწავლებლის მენეჯერი ბატონი ავთანდილ ჯიბუტი. მოგესალმებით. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა მოგზანებისთვის. ვისაუბროთ გამოფენის შესახებ, რომელიც ამჟამადაც მიმდინარეობს ვარლაში. როდის ჩაეყარა საფუძველი ამ გამოფენებს და რა თემის ირგვლივ არის გაერთიანებული? არის რაიმე კონკრეტული თემა, რის ირგვლივაც არის გაერთიანებული? გისმენთ ბატონო ვალერი. საგამოფენო მუშაობას ორგანიზაცია 70-იან წლებიდან ეწევა, რა თქმა უნდა. ეს გამოფენები, ტრადიციული გამოფენები, რომელიც საშობაო, საგაზაფხულო გამოფენა და საშემოდგომო გამოფენა. ტრადიციულად არის გაზაფხულსა და შემოდგომაზე. სამი გამოფენა ძირითადად არის პერსონალური გამოფენები და საიუბილეო გამოფენები. ეხლა ამჟამად გაიხსნა გალერეა ვარლა, მასპინძლობს იმერეთში მოღვაწე მხატვრების გამოფენას. წარმოდგენილი არის გამოფენაზე 70 მხატვრის 120 ნამუშევარი. დარგებში, ყველა დარგის ნამუშევრებია წარმოდგენილი: ფერწერა, გრაფიკა, ქანდაკება და გამოყენებითი ხელოვნება. ძალიან საინტერესო არის თვითონ თითოეული ნამუშევარი. ფიქრობ, რომ კარგი გამოფენა არის და მინდა ვთქვა, რომ ეს გამოფენები მხატვრისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. გამოფენა, რომ მისი ნამუშევრებით წარმოჩენა ხდება მხატვრების, დაინტერესება ხდება, რა თქმა უნდა. ეს არამარტო ჩვენთან ქუთაისში ეწყობა გამოფენები, არის სხვა ქალაქებში. თბილისში ჰქონდა ეხლა საანგარიშო გამოფენა 4 წელიწადი არ ქონია, და სადაც წინვალეთ წარსდიან მხატვრები. 70 მონაწილეა, ხო? იმერეთის ამ გამოფენაზე, ამ სამშემოდგომო გამოფენაზე, რომელიც ახლა მიმდინარეობს გალერეა ვარლაში, 70 ავტორის 120 ნამუშევარია წარმოდგენილი. სხვადასხვა ჟანრში, სხვადასხვა სტილში. როგორ უნდა მოხვდეს მხატვარი ხელოვანი ამ გამოფენაზე? რა უნდა გაიაროს? გამოფენაზე აი ვიც ორგანიზაციის წევრებია თეთრული მათგანი, ჩვენი ორგანიზაციის ყავს 5 დებიუტანტი, რომელმაც პირველად მიიღო მონაწილეობა. ეს სამხატვრო კომისიის მიერ ხდება შერჩევა ნამუშევრების. დებიუტანტები ყოველ წელიწადს ყავთ, ხო? როგორც ვიცი. რა თქმა უნდა, მატება როგორც ორგანიზაცია ში რიცხობრივად იზრდება მხატვრების რაოდენობა, ასე ხარისხოვნათაც, რა თქმა უნდა. ამას თვითონ ორგანიზაცია და ეს კომისია, საგამოფენო კომისია მუშაობს ამასთან დაკავშირებით. შეიძლება ვერ მოხვდეს გამოფენაზე, მაგრამ ეს გულსაწყვეტი არ არის მომდევნო გამოფენაზე, როცა ორი. აი, რა კრიტერიუმით შეიძლება ვერ მოხვდეს ბატონო? ნუ არა, გამოფილებდე შეიძლება საგამოფენო მოთხოვნებს, ან და შეიძლება რაღაც მოიტანა, მაგალითად 2-3 ნამუშევარი წარსდგება ავტორი ნამუშევრებით და შეიძლება გამოიფინოს ერთი, ასეც ხდება, რომ გამოფენაში ექსპოზიციაში არ ჩაჟდეს ამის აქედანაც ხდება. ჟიურის წევრები განიხილავენ. რა თქმა უნდა, 11 იგივე მხატვრებიდან არის შედგენილი ეს ჟიურის წევრები და კოლეგიალური დამოკიდებულებით, რა თქმა უნდა, ხდება მისი შემოქმედების განხილვას. შემდეგ გამოფენის შემდგომ კიდევ ვაკეთებთ გამოფენის განხილვები, ხდება ხელოვნებისმცოდნეების. აი, გამაინტერესებს კრიტიკა თუ არსებობს? კი, რა თქმა უნდა, კრიტიკის გარეშე არ შეიძლება იყოს
კრიტიკა ეს მისაღები არის და აუცილებლად ჭირდება მხატვარს და შემოქმედს კრიტიკა. თითოეულ მონაწილეს აკრიტიკებს ჟურის წევრი. რა თქმა უნდა, განხილვა ნიშნავს იმას, რომ მის შემოქმედებაზე იმ ნამუშევრებზე, რომელიც გამოიფინება საგამოფენო დარბაზში, მასზე არის საუბარი და განიხილება ეს. მე მინდა მაინც განსაკუთრებული ყურადღებით აღნიშნო და დიდი ინტერესი არის თვითონ რაიონებში მოღვაწე მხატვრების, რომ ძალიან ბრწყინვალედ არიან წარმოდგენილი და ჩვენს განსაკუთრებულ მათ შორის დებიუტანტები იყვნენ წელს? კი, როგორ არა, ხუთი ავტორი, რომელიც დებიუტანტები, გამოიფინა, ყველა გამოიფინა აბსოლუტურად. ნუ რა, ერთი და ორი ნამუშევრით მაინც არის წარმოდგენილი რა თავისი. და ფიქრობ, რომ გამოფენაზე სამუშაო მიზნით ჩამოსული იყო კიდო საქართველოს მხატვართა კავშირის თავმჯდომარე ბატონი კურამცერცვაძე და გამგეობის წევრები სამდივნო, რომელმაც და ამის დიდი შეფასება მიცენ ამ გამოფენას და მადლობთ. ბატონო ავთანდია, თქვენ ვწანდებით ფერმწერი მხატვარი და სამხატვრო სასწავლებლის მენეჯერი და მრავალი წლებია მონაწილეობთ ხო ამ გამოფენაში. რა სიტყვით ამ გამოფენის შესახებ? რას აძლევს ზოგადად გამოფენა ხელოვან ადამიანს? საერთოდ მხატვართა კავშირის სიძლიერეზე ძალიან ბევრია დამოკიდებული. და მე თუ მე თვითონ ცხოვრობ წალდუბოში, მოვაწეო და უნდა გითხრათ, რომ ქუთაისში მხატვართა კავშირი ერთადერთი ადგილია, სადაც შეიძლება საზოგადოების წინაშე სეროზურად წარსდგე. შემდეგ აქ ხვდები მხატვრებს, ჩემს კოლეგებს, ჩემს პედაგოგებს, ხელოვანწოდნებს. შემდეგ ყოველი ნამუშევარი, რომელიც გამოიფინება, კომისია გაივლის და სპეციფიკური კომისია და რომელიც პროფესიონალური მხატვრებითაა დაკომპლექტებული და ყოველი ნამუშევარი ფიქსირდება და კატალოგის სახით გამოიცემა ის. გამოიცემა და ციგნის სახით. ხო, ციგნის სახით. ეს ყოველ წელიწადს. ანუ ისტორიას რჩება თითოეული გამოფენა. და საშემოდგომო გამოფენა, საშობაო, აი ეს ყველაფერი, საგაზაფხულო. მე მახსოვს, ვიხსენებ წლებს 85 წლიდან ღებულობ მონაწილეობას და ვიხსენებ წლებს, თქვენ გახსოვთ ალბათ, იყო ომები, გრევები, ხაოსი, არეულობა, მაგრამ ეს ტრადიცია მხატვართა კავშირმა შეინარჩუნა და არ დარღვეულა. ეს გამოფენები სისტემატურად კეთდებოდა. რამე თუ ქუთაისში არის მართლაც აი ძლიერი ნახველი, არის თაყვანისმცემლები და ყველა დიდ პატივცემს ხატურებს და მე შემინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა უთხრა ყველა იმ კომპენტენტურ პიროვნებას, რომლებიც გზადაგზა ხარდაჭერას უწევდნენ ხატურებს და საერთოდ ხატვართა კავშირს. ბატონო ავთანდილ, თქვენთანაც მოგს და ბატონო ვარლამ თქვენთან ეს ბატონო ვალერი უკაცრავად შეკითხვა. რამდენად გაირღვა ჩაკეტილი სივრცე? ანუ საერთოდ გამოფენებზე ერთადერთად დადის ერთი და იგივე ხალხი ყოველთვის, არა? იცით რა არის ეხლა? ჩემთან მაგრამ ჩემს ფრიდან მაგალითად აი წყალდუბოდან ჩემი მეგობრები ჩამოდიან. მე მუშაობ 25 წელია სამხატვრო სკოლის ხელმძღვანელად და აი ჩემი მოსწავლეები დადიან, იზრდებიან ამ გამოფენებზე. გაიზარდა ინტერესი ასეთი გამოფენების მიმართ საზოგადოებაში? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. რომ შევადაროთ ეს გამოფენა წინა წლების გამოფენას? მეტი არის ინტერესი თვითონ დამთვალიერებლის, საზოგადოების, სკოლების, აი ბავშვების. დიდი ნაკადი იყო მუშინ გამოფენაზე ეს მოსწავლეები, არა მარტო სამხატვრო სკოლის, ისედაც სკოლებმა მოხავთ სკოლებიდან ბავშვები. სამხატვრო სკოლის ხავს არიან კიდე კათედრა კორპუსი, ჩვენი ხშირი ყველა გამომწვევის მონაწილეები, სამხატვრო ლიცეუმი. დიდი ინტერესი არის თვითონ თაობები მოდის, ახალგაზრდები არის. მე მართლა სიამაყით მინდა ვთქვა, რომ ძალიან კარგი თაობა წამოვიდა, რომლებიც ინვალე მხატვრები არიან და ჩვენ ბევრი გასვლითი გამოფენები ხდება აქ. როგორც აგერ ბატონმა აღნიშნა, არის კატალოგები, საიუბილეო კატალოგები, იბეჭდება, გამოვცენთ ეს, რჩება ისტორიას ყველაფერი რა. იმიტომ ჩვენი ორგანიზაციის მუშაობა მეტი ვერჩი დგომა მხატვრისთვის, სხვა რა არის გარდა მისი შემოქმედების წარმოჩენა და
ბატონი გიორგი ყვავაძე ყავს სტუმრად ხატვარი მონაწილე უშუალოდ მონაწილეობს ამ გამოფენაში გიორგი რამდენი ნაშრომით იყავით წარმოდგენილი რა სტილში ხატავთ და რატომ გადაწყვეტეთ ამ გამოფენაზე მონაწილეობის მიღება ამ გამოფენაზე მქონდა ორი ნამუშევარი ზოგადად ორ-ორი ნამუშევარი არის რა ამაც გამოფენაზე მონაწილეობის სიმრავლე არის და რო გამოფენა გადაწყვეტული არის ეს ხდება ანუ შეზღუდვა არის ასე ვთქვი ამ კონკრეტულ შემთხვევაში რა სტილში ხატავთ? Ну, стилом სხვადასხვა სტილში ვხატავ, ზირთადად ტემპერაში მუშაობ და ფერში და ისე გრაფიკაშიც მუშაობ. და მე რამდენად იღებთ მონაწილეობას? აი, 2015-დან თუ 16-დან წელიწადში სადაც 3-4 გამოფენა არის და პლუს გასვლები და ასეთი ისე. და არის რაიმე ისეთი სათქმელი, რითი თქმაც გინდა თქვენი ნამუშევრებით? საქმეები ყოველთვის არის და ზოგადად ხატვის მიზანი არის ის, რომ რაღაც საქმეები თქვა, ან თუნდაც პროტესტი გამოთქვა, მაგრამ ამ ყველაფერს უნდა კარგი დამუშავება ჯერ პირველ რიგში გუნებაში რა და მე დამუშავებში თავისთავად და უკვე შემთხვევაში ამ ეტაპზე გუნებაში რო ვთქვა, გუნებაში მუშა პროცესში ვარ რა. აი მაგალითად. ვინ იყო თქვენი მასწავლებელი? ჩემი მასწავლებელი იყო შოთამინდელი ინსტიტუტში და ისე ზოგადად მაინტერესებს თვითნასწავლი მხატვრები თუ იღებენ მონაწილეობას. კი, კი. თვითნასწავლებიც. კრიტიკას როგორ ეგუები გიორგი? აი მითხრეს რომ ჟიური უპროფესიონალებისგან, რა თქმა უნდა. ხო, არა, შეიძლება პროფესიონალებიდანაც იყოს ცოტა ისეთი კრიტიკა, მაგრამ თავი არის რომ ხვდებით ერთმანეთს, როცა არის კრიტიკა და ვცვლით აზრებს. მე ჩემას შეუნები და შეიძლება იმ კრიტიკის შეიცვალოს იმანაც აზრი ამ პირიქით მე დამანახოს რა არის გასაკრიტიკებელი და თავის თავად ის კრიტიკული ხართ ალბათ სხვანაირად ვერც გაიზრდები ხელოვანი ხო ხატო არის ზოგადად ბატონო ავთანდილ თანამედროვე ხელოვნება ხშირად გაისმის ეს ორი სიტყვა ერთად რას ნიშნავს თანამედროვე ხელოვნება ან ზოგადად თუ ფჭობთ ხოლმე ამ გამოფენების შემდეგ რამდენად ჩანდა ხელოვნებაში თანამედროვეობა აი ეს თემა თუ არსებობს სასაუბროთ თქვენს კონკრეტულ შემთხვევაში ნებისმიერი თემა განიხილება მაგრამ მე მივესალმები ყველაფერს კარგს ორიგინალურს ლამას და მშვენიერს რასაც მაყურებელი აღიქვამს და არ ვიცი ზოგჯერ შეიძლება ბევრის ნამუშევარი არ მომწონს, მაგრამ ჩემ გემოვნებაში არის ეს და არ ნიშნავს იმას, რომ ის ცუდია. პირიქით, გესმით, აი რა ხდება ხოლმე დისკუსიები, განიხილება ამას და ძალიან საინტერესო წარიმართება და მე კიდევ მინდა ჩემი სიტყვები დავიმეორე, რომ ძალიან ბევრი არის დამოკიდებული მხატვართა კავშირის სიძლიერეზე, იმიტომ რომ ჩვენ ამით სუნთქავართ რა ამ შეკრებებზე მხატვრებს და ეს მხატვარს ზდის პერიოდულად აზრებს ეს მომენტი და ეს შეხვედრები გამოფენები ურთიერთ გაცვლა თქვენი ნაშრომების ზრდის პროფესიულად. ხო, რა თქმა უნდა, ხა ადამიანი მუშავდება და თავის მხრივ აი ხელოვნურ ხატრულ ხედვა გამომუშავდება. აი მე რო თქვა რომ ხა ჩავიკეტები და ხატავ და მაგარი ვიქნები და ეს არ არის მაგ სტარი აზრი არის. არა, პირიქით ნახული როცა გაქვს ბევრი რაღაც ეს ადამიანი იმხდები შეთვის. ნახატი მაშინ არის კარგი რომ ნახავ და რო წახვალ მე და აღელვება რო გაგყვება სახში და კარგ საქმეებს რო გააკეთებ ესე ამას უძახი მე ყველაფერს შე თუ არის ჩადობილი ესთეტიკა და სილამაზე და ყველაფერი და ყველაფერი ბატონო ვალერი რამდენი დღე გაგრძელდება ეს გამოფენა? გამოფენა გაგრძელდება 5 დღის გან აი პარასკევის ჩათვლით 16 რიცხვის ჩათვლით ეს ტენდერით ხდება გამოფენის დაფინანსება ბიუჯეტიდან ეს როცა ბიუჯეტი დგება ჩვენ პროგრამული დაფინანსებით ვაკეთებთ ამ გამოფენებს ყველა გამოფენას ხდება და შემდგომ ისი განხორციელება პრიორიტეტები არსებობს რომ რა ვინ არის წინასწარ შემოაქვს განაცხადი ვის პერსონალური გამოფენა ჭირდება ეს ტრადიციული გამოფენები თავის დაავად და არის კიდევ საიუბილეო გამოფენები, რომელიც წლის იუბილარები. ეს ასე ქვია გამოფენას და წელს გაუკეთეთ საიუბილეო გამოფენა როგორც ქუთაისელ მხატვრებს 6 იუბილარი გვყავთ და ასევე თერჯოლელი მხატვარი და ორი მხატვარი ვანიდან იყო რაიონებიდან. ძალიან კარგი გამოფენა იყო, წინვალი დაიბეჭდა ორთავე გამოფენისთვის კატალოგიც დაიბეჭდა და ეს
რჩება მარტო არ შემოგვარგლებს რა თქმა უნდა ჩვენ სხვადასხვა აი აჭარაში მქონდა გამოფენა მეწეული ვიყავით გორში გავაკეთეთ გამოფენა არის კიდე საერთაშორისო გამოფენები სადაც ხებულობთ მოსკოვში იყო წარდგენილი ჩვენი სამხატვარი რომელიც საქართველოს მხატვართა კავშირმა მოაწყო და იქ მივიღეთ მონაწილეობა ბატონი ვიტალი კაბანაძე ყავს ესეთი დავით გაგარბაძის პრემიის ლაურეატი არის ახლავს და რომეო ლეკოიშვილი ახალგაზრდა მხატვარი კიდე გიორგი ჭიღლაძე რომელიც წასულები იყვნენ იქ მიიღეს მონაწილეობა ასევე არ არის დიდი პერიოდი გასული მე მინდა აღვნიშნო აი ჩვენი გიორგი ერთ-ერთი მონაწილე გახლავთ იტალიაში იყვნენ ჩვენი 16 მხატვარი ეს ამბავია ქალაქის მერები რა დახატა ხო ნუ დახატენ მაგით სუდი განზრახით არაფერი არ ყოფილა და როგორც კოზენცას ქალაქში კოზენცაში იყვნენ ჩასულები გააკეთეს მისი პორტრეტი კოზენცას მერის პორტრეტი დახატა და მხატვარმა თავისი სურვილით შემდეგ ბატონ გიორგისაც გადაცა თავისი ნამუშევარი აქ სუდი არაფერი არ არის მე შემოქმედებით ძალიან ხო, ცუდი ფაქტია ის, რომ რაღაც გაუგებლობა და ასეთი რაღაცა მოყვა ამას. ხო, არასერიოზულად. ხო, მაგრამ რას მთავარია, ეს არ არის რა. ჯერ თვითონ იტალიურ, რა თქმა უნდა, იტალიაში ხელოვნების კორიფეები და ნახეს და ათვალიერეს რომი და სულ ახალგაზრდებისთვის ეგი დიდი და კარგი ხო გასტროლიების მეხელობა და ნამუშევრები შექმნეს დიდებული იქ პლენერზე ხო მათი დაფინანსებით იყო ეგ ქალაქიდან არაფერი ერთი თეთრიც არ დახარჯული არც ბიუჯეტიდან არაფერი თავისი თანხით გადაიხადა ყველაფერი იტალიის მხარეები კვების და საცხოვრებელი პირობები ყველაფერი უსუნოდ ყოფილიყვნენ ბიჭები სახელოსნოებით ადგილზე შექმნეს ნამუშევრები და ერთი ნამუშევარი საჩუქრად დაუტოვეს იმ ქალაქს სადაც იყვნენ ჩასული ქალაქ კოზენცას და ეგ იყო ამას თვითონ მეორდება გასტროლი რა თქმა უნდა არის გუშინ ბატონი გურან ცერცვაძე ჩვენ ბძანა რომ გამოფენები მომავალი წლიდან იგეგმება კიდე ბაქოში არის უცხოეთში არის პოლონეთში არის რამოდენიმე ის და ჩვენგანაც იქნება წარმოდგენილი მხატვრებს მივაღებინა კონკურსი უნდა გაიარო მხატვრებმა არა კონკურსი ეს ადგილობრივი იგი ხო აი რამდენი აი მაგალითად ჩვენთან არის 200-მდე მხატვარია გაერთიანებული ორგანიზაციაში მე 200 ხომარ გავუშვებთ იქ აი ეს რაღაც შეზღუდული იქნება რა თქმა უნდა და მაგას გამგეობა გადაწყვეტა. რაღაც კრიტერიუმებით გადაწყვეტა. ხო, გამგეობის თემაზე გადაწყდება, ვინ უნდა წავიდეს, რა დარგში იქნება გაჩნია როგორ არის. შეიძლება ტარდება პლენერები მაგალითად გოჩა ხაიძე, შირი მონაწილი არის ამ პლენერს ირაკლი ჩოგოვაძე, ახალგაზრდები რა ერთი სიტყვით ძალიან აქტიურად არიან ჩართული ამ საგამოფენო მუშაობებში. და კარგია ეს არ ამას მივეს ამერეთ უბრალოდ ჩვენ ვერ მოვახერხეთ ჩვენ დიდი ტრადიცია გაგვაჩნია თვითონ ორგანიზაციას ამ საერთაშორისო პლენერების გაკეთების და მოწყობის 7 საერთაშორისო პლენერი გვაქვს გაკეთებული ქალაქში ხო და აი რომ ამის საშუალება თუ ალბათ გამოიძებნება ოდეს ხალხს რა ვიცი მომავალ წესსაც ფიქრობს გვაქვს ახლა მოლაპარაკება ქალაქის ხელმძღვანელებთან და რო ჩაისვეს, გაკეთდეს კიდევ. იმით რომ ისეთი ხალხი მხატვრები ჩამოდიან, იზრდები თვითონ აუც პროფესიონალი ხო მასტერ კლასები აკეთებენ ნამუშევრებს. აი ვერიკო ანჯაფარიზის ბაღში კანდაკებები რო არის ის 2001 წელს იყო ბოლო ესა პლენერი 2003 წელს იყო ქვემოთ ოქროს ჩარდახთან ის ტურისტული ცენტრი რომ არის იქ ნამუშევრები დაგვიტოვა ძალიან This sound is processed by Stereo Tool. Go to stereotool.com. თერთმეტი უცხოეთი უცხოელი ყავდა სტუმარი და ამდენი როცა ახლა ერთი აი პოლონეთში გავიდა და ერთ სახელმწიფოსთან გავმაიც შეხება და ის უფრო საინტერესო არის რა რომ მრავლად არის ჩამოსული და პატარი მონაწილეობას ღებულობს
მოწყობილ ნუ გამდით და ამით 500-მდე ნამუშევარი გადავეცით დავით გაგაბაძის გალერეას მხატვართა კავშირ. ეს იყო, ეს არის ეს ნამუშევრები ყველა პლენერზე შესრულებული ნამუშევრები. ხო გამოფენა გაყიდვა არ ეწყობა? კი, ყველა გამოფენა არის გამოფენა გაყიდვა. შეუძლია დამთვალიერებელს მოწონების შემთხვევაში ჩვენ მხატვარს დავაკავშირებთ. ხოდა უთიერთშეთანხმებით ხდება ამ ნამუშევრების შეძენა. არის ბევრი არის შემთხვევა. ასევე იმ ტურისტულ ცენტრთან გვაქვს მემორანდუმი გაფორმებული, სადაც მუდმივი გამოფენა არის ახლა დღეს წარმოდგენილი და უცხოელი შეუძლია შეიძინოს. შეიძინოს ამას ტურისტები გუშინ გამოფენას ესწრებიან? გუშინ არ იყო ტურისტები, მაგრამ მოდიან. აი არ ეს გამოფენაზე რა ვიცი ძალიან ბევრი საზოგადოება ნახულობს. ძალიან კარგი. გიორგი, რა თქმები გაქვთ როგორც მხატვარს? თუ შეგიძლიათ გაგვანდოთ, ფიქრობთ ალბათ თქვენ სამომავლო გეგმებზე, ხო? კონკრეტულად რაღაც მიზანი და რაღაც, ნუ მიზანი როგორ არა, მაგრამ რაღაც გეგმა ასეთი არა, მაგრამ ნუ ჩვენ ვართ რამოდენიმე ახალგაზრდა მხატვარი, რომლებსაც გვაქვს სახელოს, ან ჯგუფი ვართ რა მხატვრების. ვიყავით ერთ ადგილზე, მაგრამ ის ადგილი გაიყიდა და ახლა ბატონო ვალერმა მხატვართა კავშირის შენობაში დაგვითმო ფართი, ასე რომ ვთქვა, და იქ ჩვენი ძალებით მოვაწესრიგეთ ყველაფერი და ნუ მოსწავლეები ყავს და მუშაობთ რა, ანუ უბრალოდ მუშაობთ. აი რაღაც კონკრეტული მიზანი რომ რაღაც არაფერო გამოფენები და ეს მომენტი წარმატებებს გესურვებთ. ბატონო, ავთანდილ, რას უსურვებით ახალგაზრდა მხატვრებს? ან რა რჩევას მისცემდით? რა სიტყვით მათ შესახებ? ეხლა ძალიან დიდი ასპარეზი. ზა ბევრი მიღწევა, ბევრის მიღწევა შეიძლება შრომით. მიუხედავად იმისა, აი ჩვენი თაობა როგორ იყო, ჩაკეტილი სივრცეში იყო მაინც. ეს თავისუფლება ეს ის და ხოლოდ დასახული მიზანთან შეიძლება შრომით მივიდეთ, შრომით და შრომით და ეს კონცეპტუალური ნახატები თუ იყო გამოფენილი? კი, არის. იყო ნიმუშები ამისი? კი, როგორ არა, შეზღუდული არ არის თავისუფლება, სრული თავისუფლება მხატვარს რაც უნდა, რა თქმა უნდა, წარმოდგენილი აქვს ნამუშევრები. არ არის რომ რაღაც განსაკუთრებული თემა იყოს ერთი ან რაღაცა კონკრეტული. ნებისმიერ ჟანრში. ნებისმიერ ფაქტორს სრული თავისუფლება აქვს. ძალიან დიდი მადლობა. მოკლედ, ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ მხატვართა რეგიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე ბატონი ვალერი მეწმარიაშვილი, ფერმწერი მხატვარი, ნაცხალდობოს სამხატვრო სასწავლებლის მენეჯერი ბატონი ავთანდილ ჯიბუტი და ახალგაზრდა მხატვარი ბატონი გიორგი ღვავაძე. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გესურვებთ. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. ბევრ საინტერესო დამთვალიერებელს, ტურისტებს, ბევრ გამოფენა გაყიდვებს და შემოქმედებით წინსვლას. მადლობთ. უნდა შემადგენლობა. მადლობთ. შეს რადიო სპეციალისტი ვეთყვი.